რომან ჯიჭარაძე გამოირჩევა სხვადასხვა ძალიან კარგი ჭიდაობის სტილით, გრეპლინგით. ეხა მინდა რუსთან აღვნიშნო ის, რომ პირველი შემთხვევა უკვე მთელი 12 დოლის განმავლობაში სულ სომეხი საქართველო, სომხეთი საქართველო ასახლებოდა, ეხა უკვე ორივე ქართველი მებრძოლი ხდება ერთმანეთს. ბათუმიდან და წითელი კუთხე ნიკოლოზ მაისურაძე. ნიკა მაისურაძე. გურია ფაიტის წარმომადგენელი. ნახოთ ბიჭები, როგორ ბრძოლა შემოგთავაზებენ. ბათუმის საბრძოლო აკადემია გამოირჩევა განსაკუთრებულად ზღეთკასთან ჭიდაობით, სპეციფიური მიდგომით და პარტერით. და ნახოთ აბა როგორ ბრძოლა შემოგთავაზებენ ბიჭები, როგორ დაპირისპირება იქნება. წარმოგიდგენთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში, ასაკი 18 წლის, წონა 56 კილოგრამი და 700 გრამი, სიმაღლე 170 სანტიმეტრი, სამოყვარულო დებიუტი, წარმოადგენს ბათუმის საბრძოლო აკადემიას. ბათუმი, საქართველო, რომან ჯინჭარაძე. წარმოგიდგენთ მებრძოლს წითელ კუთხეში, ასაკი 20 წლის, წონა 56 კილოგრამი და 700 გრამი, სიმაღლე 173 სანტიმეტრი, სამოყვარულო რეკორდი, ორი მოგება და არც ერთი მარცხი. წარმოადგენს გურამ ფაით კლუბს. თბილისი, საქართველო, ნიკოლოზ მაისურაძე. სხვადასხვა ამათ ფეის ტუ ფეისზეც იყო დაძაბულობა. რეფერი რინგზე რაულ თუთარაული. ესეც მე-13 ბრძოლა რომან ჯინჭარაძე. ბათუმის საბრძოლო აკადემია და ნიკა მაისურაძე, გურამ ფაით კლუბი. პირველი რაუნდი 56 კილოგრამი და 700 გრამი. პირველი რაუნდი. პირველი რაუნდი. ფეხებით წილობენ ერთმანეთს, შეუტიონ. გურამ ფაით კლუბის წარმომადგენელი ფეხებით უტევს ხელითაც. კარგი დარტყმა. გაუტარა შევიდა ძალიან კარგად. წარმომადგენელი ფეხში. ძალიან კარგად და გადაიყვანა. ისერია იყო კარგად, მაგრამ ერა. კონტროლებდა ხელებს აქ მაისურაძე. იგონი სამკუთხედი საკმაოდ კარგად დაახეთქა, ასე რომ ვთქვა მაისურაძე. ჯინჭარაძე იგონიკს კეტავს თითქოს. ნახოთ როგორ განვითარებს რომან ჯინჭარაძე. თავიდანაც ამას ცდილობდა, შეაძრინა ასე რომ ვთქვა მაისურაძემ ხელები. კარგად ჭიდავს გრეპლინგს და როგორ გამოიყენებს მის შესაძლებლობებს. როგორც კარგად ჭიდაობს ჯინჭარაძე, ასე კარგად იცავს, როგორც აქამდე. ძალიან საინტერესო ჩუბი არის. კარგი იყო ნამდვილად. კარგი შესვლა, ნახოთ როგორ განვითარებს გადასვლას. ჯინჭარაძე ცდილობს, რომ ჩაიყვანოს პარტერში მაისურაძე. იცავს მაისურაძე თავს. საკმაოდ კარგად აქვს ორივე ხელი წელში აშესული ჯინჭარაძე და ძალიან რთული ამ პოზიციიდან გამოსვლა. კი, ნამდვილად და მუშაობს ფეხებით, მუხლით. მუშაობს მუხლებით სეტკასთან. წითელ კუთხეს არ აწყობს ეს დაატრიალა მაისურაძემ, მაგრამ ისევ ჯინჭარაძემ აიღო პოზიცია. ერთმანეთს კარგი დარტყმა მიაყენა მაისურაძემ ეხა. კი ბატონო, და სისხლით წამოვიდა ჯინჭარაძეს. ხელთათმანი გაძვრა ეხა მაისურაძეს და გაუსწორა საჯმა. კარგი, ეხა თავში მოხვდა. თავში მოხვდა, კი. არ შეიმჩნია, მაგრამ კარგი დარტყმა შეჭამა ეხა ჯინჭარაძემ. თავი კისერია უღო მაისურაძემ და ნახოთ
არა არა ორივე ხელი არა აქვს ჩატანილი ჯინჭარაძე იცავს თავს ერთი ხელი დაუჭირა და გააშვებინა მუხლის ვიაყენა და რკვა კარგი და კარგი ბრძოლა არის ძალიან წითელკუთხე ცდილობს რომ მიაყენოს დარტყმები თავის არეში მაგრამ ჯინჭარაძე არ აძლევს კი ჯინჭარაძე ისევ იგივე ცდილობს რომ პარტერში გადაიყვანოს და უკვე თავისი საქმელაც არის ის გააკეთებს მაგრამ მაისტრაძე მოახერხა და გადაიყვანა პარტერში ჯინჭარაძე და ვნახოთ ეხა თუ შეძლებს დარტყმების განხორციელებას მაგრამ გადაიტრიალა გადაიტრიალა ჯინჭარაძე დარტყმების ბრძოლა დარტყმებს აყენებს ძალიან მაგარია რაუნდი ძალიან მაგარი ბრძოლა ძალიან მაგარი ბრძოლა ძალიან მაგარი განვითარებები ოჩახ ბიჭებს ძალიან მაგარი ბრძოლა გაჩვენეს აი ეს არის ნამდვილი MMA ასე დაბალასახში ასე ბრძოლებს რო ხედავ ძალიან მაგარია ჭიდაობას გრძნობენ ბიჭები როგორც ჩანს კარგად დასაწყისში დომინანტი იყო წითელი კუთხე ნიკა მაისურაძე და ბოლოს თვითონ შემოატრიალა ჯინჭარაძე ნახოთ შემდეგ რაუნდში რა მოხდება და როგორ განვითარდება ბრძოლა მეორე რაუნდი ნახოთ ბიჭები რა სტილით გააგრძელებენ ბრძოლას. რომა ჯინჭარაძეს დაბლა აქვს ხელები და აწიოს მაგ სახესთან. შეუტია. შეუტია და სასწაულ რა. კარგი ფეხი აიცილა ეკა. სასწაულ ფეხს გადაურჩა. გადაიყვანა მაისურაძემ ეხა პირიქით. რასაც მთელი პირველი რაუნდი ცდილობდა ჯინჭარაძე ეხა უკვე მაისურაძემ მოახერხა მისი პარტნიორში ჩაყვანა. ალბათ ეს უკვე მისი ტრენერების მიძიდება იყო. ნახოთ, ნახოთ, ცდილობს ჯინჭარაძე მაინც მოაყოლოს რომელიმე მწვრთნელზე. აი შესულა. კარგი შესვლა იყო და გადაიყვანა. ეხა უკვე ჯინჭარაძემ გადაიყვანა მაისურაძე პარტიში. ძალიან მაგარი ბრძოლა, ძალიან მაგარი ბრძოლა. ორივე მებრძოლი თავს არ ზოგავს ეხა მაისურაძემ ისე მოახერხა გადმოტრიალება. პოზიციის და ის აი ძალიან მაგარ ახალგაზრდებს ვადევნებს თვალს. ეხა კისერია უღო მაისურა არა. გაიქცა, გაიქცა ჯინჭარაძე, ძალიან მაგარი ბრძოლა. ჯინჭარაძე მოიპოვა უპირ, ძალიან მაგარი ბრძოლებია. ძალიან მაგარი ბრძოლა. ორივე მებრძოლი თავს არ ზოგავს. ძალიან მაგარი ბრძოლა. ორივე მთელი გული ცდილობს გამარჯვებას. მაისურაძე ცდილობს რომ მოიშოროს ჯინჭარაძე, მაგრამ ჯინჭარაძე აკონტროლებს. ამ შემთხვევაში მონგებიანი პოზიცია აქვს ჯინჭარაძეს. და ნახოთ როგორ განვითარდება. ცოტა დრო არის დარჩენილი. სტილობს, სტილობს მაისურაძე რომ გამოვიდეს წამგებიან პოზიციიდან. და არაძლევს მას საშუალებას. ეხა გაქცევა სტილობს და მე მგონი არა, ვერა. ქართველების ძალიან მაგარი დაპირისპირება. აი დასაწყისი ქართველების. ნამდვილ ბრძოლას გვაჩვენებენ ქართველები. აკონტროლებს, აკონტროლებს ჯინჭარაძე. არაძლევს ჯინჭარაძე ადგომის უფლებას, მაგრამ ქვევიდან მუშავს მაისურაძე. აყენებს და აყენებს რამოდენიმე დათმა მიაყენა. კი ბატონო. მაგრამ ჯინჭარაძე აკონტროლებს, აკონტროლებს და პატარ-პატარა მტკივნეულ დათმებს აყენებს მაისურაძეს. სრულიად საკმარისია მე თუ მკითხავ ეს ყველაფერი გამარჯვებისათვის და ძალიან ნახოთ როგორ დაამთავრდება ეს რაუნდი. ძალიან საინტერესო ბრძოლა. მაინტერესებს რაუნდის ბოლომდე შეიცვლება თუ არა პოზიცია მე მგონი აღარაფერი აღარ შეიცვლება 10 წამი დარჩა და ესეც მეორე რაუნდი მთავრდება და მეორე რაუნდში დამთავრდა მეორე რაუნდი დომინანტური ბრძოლა იყო ნახოთ მესამე რაუნდი როგორ გადაწყდება მესამე რაუნდმა უნდა გადაწყვიტოს ამ ბრძოლის ბედი რადგან
ჯინჭარაძე და მაიცურაძე ერთ-ერთს ინაწილებენ რაუნდებით, პირველი და მეორე რაუნდში. მეორე რაუნდი მოიგო მაიცურაძე, მეორე ჯინჭარაძე. ეგ ჩვენი ვარაუდია, რა თქმა უნდა, შეიძლება გვერდითი საჯების და მთავარი საჯის ფურცეზე სხვა და სხვა რა წელი. მოკლედ ნახოთ მესამე რაუნდს. როგორ აიც ძალიან მაგარი ფეხი აიცილა მაიცურაძემ. აი ბრმა დარტყმა, რასაც ქვია. კარგად ჭიდაობს ორივე მებრძოლი ძალიან სანახაო პირად. მესამე რაუნდი. შევიდა მაისურაძე ფეხში. იცის კარგად მაისურაძე მის რომ ამ რაუნდის მოგება ჭირდება მას ისევე როგორც ჯინჭარაძეს და მოახერხა პარტიაში გადაყვალა და ძალიან კარგ პოზიციაში აღმოჩნდა. ეხა სეტკას თავის ასარგებლოდ იყენებს. ნახოთ, ზურგი აიღო. ზურგი აიღო, აიღო მე მგონი კისერი და ნახოთ, არა გაიცევა. კისერი თითქოს აუ მაგრად იბძვის. გაიქცა. ქება და ქება ჯინჭარაძეს მართლაც რომ ძართული პოზიციიდან გაიქცა. ნახოთ მაისურაძე ხა რა სიძავს. ეხა უკვე ჯინჭარაძე აღმოჩნდა მომგებიან პოზიციაში და ახლა კიდევ შეიძლება ერთი საინტერესო შემოწმება ვიხილოთ, მაგრამ არა ჯინჭარაძე. სტილობდა მაისურაძე ფეხში შესვლას და გადმოტრიალებას. უნდა გამოდროს, მაგას ეძახიან თავისი გუნდელები მაისურაძეს, მაგრამ აკონტროლებს ჯინჭარაძე, ადგა მოახერხა, ადგა მაისურაძე, შევიდა ფეხში საკმაოდ კარგად. მოახერხა პოზიციის შენარჩუნება, ძალიან მაგარი ბრძოლა, ძალიან მაგარი ბიჭები, ძალიან მაგარი ქართველები და ალბათ შეიძლება უყურებთ იმ მომავალთაობას, რომლებიც ეხა ხელი აუღო მაისურაძეს. ნახოთ რა მოხდება. თითქოს ხელი გამზადებული აქვს და დანებდა. ძალიან მაგარი ბრძოლა იყო, ძალიან მაგარი ბრძოლა. ეხა პატარა სიუჟეტი გააკეთა. ჯინჭარაძე დამარხა მაისურაძე. ძალიან მაგარი ბრძოლა იყო. აი ძალიან მაგარი ბრძოლა იყო. ისეთი ბრძოლა იყო, რომ აი გული დამწყა რომელიმე რო აი ფრემჭირდებოდა. ფერი არ დამთავრდა და ესენი ძალიან მაგარი მებრძოლები არიან და დარწმუნებული ვარ ამ ბიჭებს დიდ ორგანიზაციებში ვიხილავთ აუცილებლად. მიულოცოთ არაჩვეულებრივ ორთაბრძოლაში ღირსეული გამარჯვება. რომან ჯინჭარაძე. ბათუმის საქართველო. ქება და ქება. ისევ და ისევ მაისურაძეს, ნიკა მაისურაძეს, რადგან ძალიან მაგარი ბრძოლა შემოგთავაზეთ ორივე. ეს ბრძოლა პატარა შეცდომას არავი გაპატიებს. მე-14 ბრძოლა 18 წელზევით ასაკის მოყვარულ სპორტსმენთა შორის. სუბუქი წონითი კატეგორია. 3 სამწუთიანი რაუნდი. ლურჯი კუთხე. ლევან გოგოლაძე. ესეც ლევან გოგოლაძე.